Archéologi vachtan glitcheli atskhadebs rom Goris kulturisa da dasvenebis parkshi amoghebuli zlis fragmentebits khovelisa. Parkshi sadats 14 tsilis tsin gauchinarebuli Mozartis tskhedar samartal damtsvelebi amdromde ezeben. Archéologi vachtan glitcheli dges imqopeboda. Როგორც ლიჩელმა თქვა სამართალ დამცველებმა მასთან კონსულტაციები გათხრების წარმოების მეთოდოლოგიაზე გაიარეს. 14 წლის წინ გაუჩინარებული ზაქრო ბერძნიშვილის ცხედრის სამძებრო სამუშაოები გორში მიმდებარე კვირაში განახლდა. Ძლის ფრაგმენტები კი სამართალ დამცველებმა დღეს ამოიღეს. ახალბაღის ტერიტორიაზე დაკარგული ბიჭის ცხედრის სამძებრო სამუშაოებს შინაგან საქმეთა სამინისტრო მას შემდეგ ახორციელებს, რაც 8 წლის ნანა ბერიაშვილის მკვლელობაში ბრალდებულმა იაგო ნებიერიძემ სამართალ დამცველებს დამატებითი ჩვენება მისცა. Ჩვენ კონსულტაციები ეხებოდა იმას, მეთოდოლოგიურად რამდენად სწორად მიმდინარეობს სამუშაოები, ხომ არ არის შეცდომის დაშვების რაიმე ალბათობა. ყველაფერი კეთდება ძალიან სკრუპულოზურად, ძალიან დეტალურად, ექსპერტები თავზე ადგენენ ყველა მუჭა მიწას, შეიძლება ასე ვთქვას, ამიტომ ვთქვი, რომ ყველაფერი კეთდება მაქსიმალურად. ფრაგმენტები ამოღებულია, შეგიძლიათ. ცხოველების ძვლები, ხოლმე.